მოგესალმებით, მეგობრებო. დღეს ყავს არაჩვეულებრივი და ულამაზესი სტუმარი ირინა უნაშვილი, რომელთანაც ერთად გავაკეთებ. როგორც იტყვია, მთავარი მის საქართველო. მეც მოგესალმებით და აი დღეს მოგს ბედნიერება, რომ ეს უკვე ძალიან ეს პირადად უნდა ხო ნუცას შემოქმედება და რას ვაკეთებთ? პენკეიქებს ვაკეთებთ და ქართულად ბლინები ხო? მაჩკატებიო, მაჩკატებს და ხი ანკა გავაკეთებთ უგემრიელეს მაჩკატებს. ალბათ ხსმენია ხო ჩემი კულინარიული შესაძლებლობების შესახებ. ისე კარანტინში დაიწყე კარგად მზადება. ხო, აი კარანტინოს ცოტა კარგად. მინდა გაგახალისო და გასწავლო უფრო ესეთ დახვეწილი რეცეპტები, რომ შენ შულებს გაუკეთო ხოლმე. კი ბატონო, მე კარგი მოსწავლე ვიქნები, კპირდები და თუ გამოვიცანი ყველა რა რა არის, ხო, ნუ ძე, კვერცხი ვიცი, ფქვილი, გაყინული კენკრა. კარაკი ვიცით? ეხლა ეს სამი რა ვიდეოს. ოღონდ ეხლა უნდა გამოვა. აბა თუ გამოიცნო. ესე იგი ეს არის შაქრის პუდრა. ოჩა. ეს არის ალბათ გამოფხვიერებელი. და მაგალითად და ეს არის ვანილი. ბრავო. ჩვენი ბლინებისთვის ახლა ჩვენ უნდა გავათქოთ რძე და კარაკი ერთად, რომ კარაკი გავღვეს. აჰა. და შემდეგ შევურიოთ კვერცხს. და ძესთან ერთად აკეთებ ამას. ძესთან ერთად დიახ, რომ ერთად კარაკს მოვღვეს, მაგრამ ცალკე. შენ ამას უფაშიც რა გააკეთე, თან ამე გავათქოთ კარაკს და ძე. ეს გააცალკავე, ცალკე გულიჩამი და ცალკე ცილა. აჰა. რამდენი კვერცხი უნდა ვეცა? უნდა ორი კვერცხი. გული და ცილა უნდა გავაცალკეოთ, ცილა ათქოფილი ცილა უფრო აცლებს, აი ციფრს უკეს და განახებთ კიდე როგორ უნდა გავაკეთოთ. ჩვენ პირველ რიგში უნდა ავთქვიოთ კვერცხის ცილა, რომ კარგად ამოუვიდეს და მეტი ჰაერონება მისცეს ჩვენ ბლინებს. ხო და მიცემ შენიშნებამდე ერთი წვეთიც კი არ უნდა გაგეპაროთ კვერცხის გული, როგორც ამიცა, იმიტომ რომ აღარ ამოუვიდეს. თქვენც გაიტყვეს ცილა. შეგიძლიათ მიქსერით ჩოვლებროთ ამოიყვანოთ. ირინა, შენ იცი როგორ უნდა გავიგოთ, ათქოფილი არის თუ არა კარგად ცილა? უნდა აღიღოთ, უნდა გადმოვატრიალოთ, აი ესე და არ უნდა დაგვეცეს. არ უნდა დაგვეცეს თავზე ცილა. მაცივარი. აი ესე არის, ჩვენი ათქოფილი. რა სწორს არის? მერტო ჩემოდა სინჯო. სინჯო, მაგრამ ასხსნიკა. დამეცეს. ნუ ცოტა კარიხა. ესე უნდა ვაკეთოთ მოკლედ ცილა. ირინა, მოდი დაიწყე ახლა შენ გაკეთება. ეს კვერცხის გული გადაიტანე ჩვენს ჯამში და არა შაქარი. კარგად ათქვიფე და კარგად შეერიო ჩვენ შაქარი და კვერცხის გული. ახლა გამოფხვერებელი გადავიტანე ჩვენ კარაქში და ძეში, რომელიც გაფათფეთ, სადღაც 30 გრადუსამდე. ჩვენ კვერცხის გულს და შაქარს უმატებთ ძეს, კარაქს, რა თქმა უნდა, ის შეტკილებული არის, რომელშიც გავხსენით გამოფხვერებელი და ვანილი. ახლა კიდე ნელ-ნელა დავამატოთ, ცილი თქვილი ყოველთვის ჯობია, ანუ პროფეტ ჰაერონებას მისცემს ჩვენს ბლინებს და ნებისმიერ ჩვენ ნამცხებს, აუცილებლად საკონდიტროში ვცვით ხოლმე ფულს, რომ ეს იგი ჰაერი შედის ფაქტის მომენტში. შემოგვაძი. მაგირინა, ეხლა გვჭირდება ახალი ხელსაწყო, რომელსაც ჰქვია მარიზი. მარიზი ერქვა, ამას არის ძალიან. როგორი ქართული სახელი? ფრანგული სახელი არის, სხვადასხვა. რა გქვია მარიზი, იცი? საფრანგეთში ყოფილი ქალი, რომელიც ეს მუშაობდა საკონდიტროში და ესე იგი ყველა დაჩენილ კრემებს ესე ბოლომდე ასუფთავებდა და ესე შეფუდა რა, მიირთო და ამთავრებდა ყოველთვის და გამოყენებს სუფთას ეწოვებდა ხოლმე ჯამებს. ძალიან ბევრი შეფუდა ქვაბებს და ვერაფრით ვერ აცილებდნენ ამ მარიზის გარდა. და ეს მარიზი ეს შეფუდა ხოლმე და მის მერე შეარქეს, იმიტომ ჩვენი მარიზიც გვეხმარება როგორც. აკეთე მოდის, სა ჩვენი ქართული სახელი მარიზი. ამიტომ ეს ახლა ჩვენ გამოვიყენებთ ამ ჩოლე მარის ძალიან კარგი. რომ შევურიოთ ფქვილი და შემდეგ კვერცხის ეს აღარ გჭირდება. ეს აღარ გჭირდება, ეს არის ჩოლბოთაც ხო, მაგრამ ცოტა დაუშვებები და ბოლო ეს არის ჩვენი კვერცხის ცილა, რომელიც ნელ-ნელა უნდა შევურიოთ მარიზით ჩვენს მიქსს. ანუ ოთხელში უფრო კარგია, ხო გაკეთე რა. ხომ მე აბა რო გამიგონია რომ ორი ქალის სამზარეულოში არ უნდა ტრიალებდეს. ასე სამი ვარ და ეს ყველაფერი კარგად მინდს. გაჩნია ქალები. ესე პირდაპირ. კი, კი, ჩა. და ამასაც ვურა. ამიტომ ეგოს ამბავია, ეგოს. ნაცემ ძმეო, ნო, შეიძლება და გახდება ფაპკი, ფაპკი და ლამაზი. ასეთი არ გამიკეთებია, თუმცა ბავშვებს უყვართ ეს ფინები და მეც ვაკეთებ, მაგრამ ეს რაღაც ზვირთო ცვანა. ფლაფი, ფლაფი. ფლაფი გადაუთარ. ფუფუ.
ფუმფულა. ფუმფულა ფიქრობა. ფუმფულა ჩემნაირი. ესეც ჩვენი უცხო უკვე მზად არის, მივიღეთ აი ეს ძალიან ხელი, ძალიან სქელი მასა. Ну, вообще, когда გადავიდეთ ტაფაზე, ჩვენ უფრო ლამაზი რომ გამოვიდეთ, გამოვიყენებთ ესეთ ფორმას, მაგრამ ესეთი ფორმა თუ არ გაქვთ, არაუშავს. შეგიძლიათ ჩოვერდეთ ტაფაზე. ხო, ზოგ საერთოდ ესეთი ფორმა აქვს, ის 6 ცალი ერთად რო ისხმება და ერთად რო აწყობს. ხო, არ პრინციპში ფორმას არ აქვს, უშუალოდ როგორც მოგიხერხდება, ჩიქი. თავურია ტაფა ავარჩიეთ ისეთი, რომელიც არ იწებებს, ცოტა ზეთი წაუცვეთ და დაიწყოთ გამოცხობა. ხოლო ამით არ შემოგვიფარგლებით, რა თქმა უნდა. გაგაკეთეთ ძალიან მარტივ კრემს, კრემი შანსი ქვია, ფრანგული კრემი არის მარტივი, ეს ყველაზე მარტივი კრემი არის ჩემი აზრით. ასე თუ ზაღებს უმატებს შაქრის პუდრას, ამავდროულად უგემრიელესი თაფუკი და გემრიელი კრემი. და თუ არეჟანი აქვს სახში, მე შეიძლება შეგვიძლია გავაკეთოთ. ასე თუ არეჟანი, შაქრის კრემი. აქ არის ძალიან თქვი ნაღები. შანსის კრემი ასე რომ თქვათ, რომელსაც გადავიტანთ. რომელსაც გადავიტანთ ჩვენს ესეთ მეც რო გადმომიტანე. შენ ისე. ეს ბიუტი ბლოგი ჩაწერე, ბარე მაქვეა. აი ასე, საკმარისი იქნება, მე მგონი თუ არ გადავიმატებ, არ არის ცოტა იქნება საკმარისი. ხო, ეს ამცოცხლე კონკრეტიკაც ცოტა რაღაც მე მენანება. ხო, ძალიან. ეს ეს ისედაც რაღაც სხვადასხვა, რომ მოგეთ. ხა, მოსერთავად დავთავოთ. ხან მარცხით გქოთ და მარცხით მოგყავთ. ახლა, ირინა, გადავიტანოთ ჩვენი კენკრა და გავაკეთოთ მარტივი და გემრიელი ესეთი ჯემი. მინცა ესე ნუ მიყურებ ხა, ესე ადვილად ვერ ვაკეთებ მე ამ ყველაფერს. ხა ჩვენ იმას დავაკეთოთ, ოდნა შაქარი მაინც რომ ცოტა მისი იქნება მჟავე. სულოდნა შაქარი გემო. შაქრის პუდრა ალბათ. ხო, შაქრის პუდრა. ჩორბო შაქარი შეიძლება ჩორბა. ამ შემთხვევაში შეგვიდა და დავაჩორებ. ესეც უსერვებს. კი. დავიტანოთ ესეთ ჯამში. და რომელი შენ რომელი ხოლმე გვარს ეს კენკრის ჯემი თუ ეს ცხიმიანი და გემბრიელი კრემი? მე მეურიებ ამ და ეს ორივე შევარიოთ. ხო, რა თქმა უნდა. ახლა გავაფორმოთ ჩვენი პლინტები. ირინა, თქვით, აბა რითი ვიწყებთ? წყებთ ჯემით, ჯემი მოვასხათ პირველ რიგში. და ბოლოს მოვაყაროთ ესე შაქრის პუდრა. ნა რა ვენი კალორიების ბომბას ვზადარი, მზადხარ. აი ესეთი უმარტივესი. მე ხა ძალიან მარტივიც არ არის გენაც ვალე. აი უამაზესი მაშინ. Ну, убрал муца, მას მე თავისებურად აფარებს ხოლმე თავი. მე ვებრად უფრო მარტივად გავაკეთებ ეს კრემი. მისთმების დროს შეგვიძლია პირდაპირ წავუსვათ. წავუსვათ, დიახ. ოღონდ აი ესეთი გამომიდა, იმენა როგორ მოგწონს. მე მგონია, რომ ძალიან მოგეწონა თქვენც. შედევრებს ქმნის ეს გოგო და ალბათ თამე თანხმობით, იმიტომ რომ საგაზაფხულო ეს ხო, და ესეთი სუნია, რომ აი გავსინჯოთ. მეგონა ეს კი გემშვიდობებით. ირინა, დიდი მადლობა. ძალიან დიდი მადლობა, ნუცა რა ესე განმანათლა რაღაცებში და შენ პირდი იცოდე რა კიდე მასწავლე. აუცილებლად, აუცილებლად პირდები. კარგად. კარგად.